დაახლოებით 1512 წელს ქართლის მეფის კონსტანტინე მეორის ვაჟმა ბაგრატმა თავის გვირგვინოსან ძმას დავით მეათეს გამოსთხოვა მუხრანის საუფლისწულო და არაგვისა და ქსნის ხევნი თიულ მოხევითურთ თვისსა მორჩილებასა ქვეშე. მოგვითხრობს ვახუშტი ბატონიშვილი. ბაგრატ აღაშენა ციხე მტვერისა, ქსნის ციხე. Საუფლისწულო საზღვრები დროთა განმავლობაში იცვლებოდა. მე-18 საუკუნის დასასრულისათვის მასში 60-მდე სოფელი შედიოდა. მუხრანელ ბაგრატიონთა სახლის უფროს მუხრან ბატონი ეწოდებოდა. სახლიკაცებს მუხრან ბატონიშვილები. ქართლის სამეფოში შიდა ქართლის სადროშოს სარდლობა მუხრან ბატონებმა მიიღეს. 1648 წელს შეწყდა ქართლის მეფეთა შტო. ტფილისის ტახტზე ავიდა გარდაცვლილი როსტომ მეფის შვილობილი, მუხრანელ ბაგრატიონთა სახლის მეთაური ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი. მისმა შთამომავლებმა ქართლში იმეფეს 1724 წლამდე, როცა ვახტანგ მეექვსე რუსეთს გაემგზავრა. ვახტანგ მეხუთის შვილმა არჩილმა ცოტა ხნით იმერეთსა და კახეთშიც იმეფა. მუხრან ბატონობა გადავიდა უმცროს შტოზე, ვახტანგ მეხუთის ძმის კონსტანტინეს შთამომავლებზე. 1801 წელს რუსეთის იმპერიამ ცალმხრივად დაარღვია 1883 წელს ქართლ-კახეთის სამეფოსთან დადებული ხელშეკრულება, რომელიც გეორგიევსკის ტრაქტატის სახელითაა ცნობილი. გააუქმა ქართლ-კახეთის სამეფო და მოახდინა მისი ანექსია. მალე რომანოვთა დინასტიის წარმომადგენელმა რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა დაიპყრო სხვა ქართული სამეფო სამთავროებიც. ქართლში გაუქმდა მუხრანის საუფლისწულოც. უხეშმა ძალამ ბაგრატიონთა უძველესი სამეფო საგვარეულოს შვილები რომანოვთა სულ ახალი დინასტიის ქვეშევრდომებად აქცია. მუხრანის ბაგრატიონთა შტოს წარმომადგენლებს მუხრან ბატონობა გაუგვარდათ. მუხრანის ეს ციხე მე-18 საუკუნის შუა წლებში აგებული, შედარებით უფრო ძველი ციხის ნანგრევებზე. 1903 წელს უძეოდ გარდაიცვალა მუხრან ბატონთა შტოს მეთაური კონსტანტინე ივანესძე, ერეკლე მეორის ქალიშვილის, ქეთევანისა და იოანე მუხრან ბატონის შვილთაშვილი. და მუხრანელ ბაგრატიონებში უფროსობა გადავიდა მის ბიძაშვილზე, ალექსანდრე ირაკლისძეზე. ალექსანდრე ირაკლისძე მუხრან ბატონი იყო იმპერატორ ნიკოლოზ მეორის ამალის გენერალ-მაიორი, ცხენოსანთა პოლკის მეთაური. ალექსანდრეს და ნინა ბაგრატიონი ნიკოლოზ მეორის დედის ფრეილი. ალექსანდრე ბაგრატიონის ვაჟს გიორგის თბილისში ყოფნა ერჩივნა და აქ ცხოვრობდა მეუღლესთან, პოლონური შლიახტის წარმომადგენელს, სიგიზმუნდ ზლოტნიცკის ასულ ელენესთან და სამ შვილთან ერთად. ეს სასახლე მათი საკუთრება იყო. გიორგი ბაგრატიონის ოჯახს ძალიან უყვარდა ზაფხულობით თავის მამულში ჭადიჯვარში დასვენება. აქვე იღებდნენ სტუმრებსაც. გიორგის ჰყავდა ვაჟი ირაკლი და ქალიშვილები მარიამი და ლეონიდა. მისი შვილები არაჩვეულებრივი სილამაზით გამოირჩეოდნენ. 1918 წელს ალექსანდრე ბაგრატიონი სხვა 40 გენერალთან და ოფიცერთან ერთად ბოლშევიკებს ძევლად ყავდათ აყვანილი პიატიგორსკში. მისთვის ოქროს საათი წაურთმევიათ. არ შეშინდა ბაგრატიონი და კატეგორიულად მოითხოვდა საათის დაბრუნებას. ხმლები დაჩეხეს რუსმა ბოლშევიკებმა უშიშარი ქართველი. 1919 წელს უძეოდ გარდაიცვალა უკანასკნელი წარმომადგენელი ბაგრატიონ მუხრანელთა სამეფო შტოსი, ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზის შთამომავალი დიმიტრი პეტრესე ბაგრატიონ გრუზინსკი. ასე იქცა ქართლის ბაგრატიონთა შორის გიორგი ალექსანდრეს ძე უფროსად. 1921 წელს ბოლშევიკური რუსეთის მიერ საქართველოს ანექსიის გამო სამშობლოს დატოვება მაინც მოუხდა გიორგი ბაგრატიონს ოჯახთან ერთად. ჯერ სტამბოლში ცხოვრობდნენ ერთი წელი, მერე ბერლინში. მაგრამ ვერ გაძლეს უსამშობლოდ, მიუხედავად დიდი რისკისა, დაბრუნდნენ საქართველოში. გერმანიაში გაიცნეს მწერალი მაქსიმ გორკი, რომელმაც შემდგომში დიდი სამსახური გაუწია ბაგრატიონებს. 1924 წლის პატრიოტული აჯანყების სისხლში ჩახშობის მერე ქვეყანაში ცხოვრება განსაკუთრებით საშიში გახდა. მუხრანის ერთ-ერთი ეკლესიის ფრესკებს დღესაც ატყვია ბოლშევიკების ნატყვიარები. შეშფოთებულმა მშობლებმა 1926 წელს ირაკლი
ნიცაში გაამგზავრეს მამიდასთან. თავად მაინც ვერ მიატოვეს სამშობლო. 1930 წელს გიორგი ბაგრატიონი სრულად უმიზეზოდ, ალბათ ბაგრატიონობის გამო დააპატიმრეს. მას მოუწია ორი წელი ციხეში ჯდომა. 1931 წელს მაქსიმ გორკის დახმარებით გიორგი ბაგრატიონის მეუღლემ და ქალიშვილებმა საფრანგეთში წასვლა მოახერხეს. რუსი მწერალი დაპირდა მათ, რომ ციხიდან გამოსვლის შემდეგ გიორგი ბაგრატიონსაც დაეხმარებოდა უცხოეთში გამგზავრებაში. მართლაც, მაქსიმ გორკიმ შეასრულა პირობა. ასე აღმოჩნდა გიორგი მუხრან-ბატონის მთელი ოჯახი იძულებით ემიგრაციაში. გიორგი ბაგრატიონის ქალიშვილმა, მარიამმა ვერ გაძლო უცხოეთში და სწავლის დამთავრების მერე სამშობლოში დაბრუნდა. 1948 წელს იგი მიზეზის გამოცხადების გარეშე დააპატიმრეს და მაგადანში გადაასახლეს 8 წლით. გადასახლებიდან დაბრუნების შემდგომ მარიამ ბაგრატიონი ცხოვრობდა თბილისში. იგი გატაცებული იყო ფერწერით. გარდაიცვალა 1982 წელს და კრძალულია სვეტიცხოვილში. ორმოც წელს ირაკლი ბაგრატიონმა იქორწინა იტალიელი გრაფის უგო პასკვინის ასულ მარია ანტუანეტაზე. 1944 წლის 22 თებერვალს მათ შეეძინათ ვაჟი გიორგი. დედა მშობიარობას გადაყვა. როგორც ბატონმა გიორგი ბაგრატიონმა მიამბო, მარია ანტუანეტას ექიმებისგან აკრძალული ჰქონია შვილის ყოლა. მაგრამ ის გრძნობდა თავის მოვალეობას ბაგრატიონთა დინასტიის წინაშე. ამიტომ შვილის ყოლის სურვილი უფრო ძლიერი აღმოჩნდა სიკვდილის შიშზე. 1946 წელს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ საქართველოსა და რუსეთის სამეფო საგვარეულოთა ურთიერთობების ისტორიაში. ბავარიის პრინცმა შეკითხვით მიმართა რუსეთის საიმპერატორო სახლის უფროს ვლადიმერ რომანოს. ჩათვლიდა თუ არა ის ბავარიის პრინცის ქალიშვილის, ესპანეთის მეფის ალფონსო მეცამეტის დიშვილის, ინფანტა მერსედესის, სავარაუდო ქორწინებას ირაკლი ბაგრატიონთან თანასწორ უფლებიანად. თითმა მთავარმა ვლადიმერ კირილეზემ შეისწავლა საქართველოს ისტორია. კითხა რჩევა თავის ბიძას, იურიდიული განათლების მქონე დიდ მთავარ ანდრეი ვლადიმერისძეს, რომელიც ყველაზე დიდ ავტორიტეტად ითვლებოდა ტახტის მემკვიდრეობის საკითხებში. აგრეთვე დაეკითხა რჩევას თავის მრჩევლებს, წერილობით დაუკავშირდა უცხოეთში მოღვაწე პროფესორს მიხეილ მუსხელიშვილს. ყოველივე ამის შემდეგ ვლადიმერ კირილეზემ ბენში ესპანეთის დესპანის გრაფის დებაილენის მეშვეობით დადებითი პასუხი შეუთვალა ინფანტ დონ ფერნანდოს. 1946 წლის 5 დეკემბერს რუსეთის საიმპერატორო ოჯახის მეთაურმა, მისმა საიმპერატორო უმაღლესობამ, დიდმა მთავარმა ვლადიმერ კირილეზემ გამოსცა აქტი „ცარსკაე დასტოინსტვო დომა ბაგრატიონოვ“, რომელშიც ნათქვამია, რომ მას სამართლიანად და სასარგებლოდ მიაჩნია ბაგრატიონთა სამეფო ღირსების აღიარება. ვლადიმერ კირილეზე იმედოვნებდა, რომ ეს აქტი დაიცავდა საქართველოს სამხედრო ძალის მიერ დაპყრობისაგან რუსეთისაგან მისი გამოყოფის შემთხვევაში. საქართველოში ამ აქტის გამოქვეყნების უფლება დიდმა მთავარმა პირადად მემომცა 1990 წელს. აღსანიშნავია, რომ დიდი მთავარი სიცოცხლის ბოლომდე ძალადობის მოწინააღმდეგედ დარჩა. ძალადობა მხოლოდ სიძულვილს შობს, მითხრა მან ინტერვიუში. ირაკლი ბაგრატიონი დაქორწინდა ინფანტა მერსედესზე, რადგან ბაგრატიონები თანასწორ უფლებიანად იქნენ აღიარებული ევროპის სამეფო დინასტიათა შორის. 1948 წელს რუსეთის საიმპერატორო სახლის მეთაურმა ვლადიმერ კირილეზემ იქორწინა გიორგი ბაგრატიონის ასულზე, ლეონიდაზე. თანასწორ უფლებიანობის საკითხი აღარ დასმულა. ამ ქორწინებამ კიდევ უფრო შეუწყო ხელი ბაგრატიონთა გვარის წარმოჩენას უცხოეთში. ვლადიმერ კირილეზე რომანოვს და ლეონიდა გიორგის ასულ ბაგრატიონ მუხრან ბატონიშვილს შეეძინათ ქალიშვილი მარია. რუსეთის ტახტის მემკვიდრედ გამოცხადდა მარია ვლადიმერის ასული, ვინაიდან რომანოვებს არ ყავდათ მამრობითის ქესის სხვა ისეთი წარმომადგენელი, რომელიც მარიასავით დედითაც და მამითაც სამეფო გვარისა იქნებოდა.
Rusetis legitimismis principebisve dațvit mohta Marias Korzineba. Im miznit, rom mis momaval shvils ar daekarga upleba rusetis taghze da deditas da mamitats qopiliqo samepo ghirsebis matarebeli, Marias kvrat mogvares germaneli printsi Franz Wilhelm Hohenzollerni, romelits gaxtat Germaniis ukanasknel imperatoris shvilta shvili. Prințma Korzinebis țin uari tkva tavi sarcmunoebaze, miigo martmadi debloba da izoda Rusetis did mtavar Mikhail Pavles Zet. Samepo tskvels sheedzina ertaderti vaji, Rusetis didi mtavari Georgi Mikhailis Ze Romanovi. Leonida Bagrationis da Vladimir Romanovs did pativs cemda Espanetis lideri Caudilio Francisco Franco. Როცა კაუდილიო შეხვდა ახალ დაქორწინებულებს, მას ესპანური ტრადიციის სამებრ მუხლი მოუყრია ქართული და რუსული სამეფო საგვარეულოების წარმომადგენლების წინაშე და ასე მიულოცნებათვის გაბედნიერება. ირაკლი ბაგრატიონს და ინფანტა მერსედეს ორი შვილი შეეძინათ. 1947 წელს მარია დე ლას პასი და 1949 წელს ბაგრატ ჟანმარი. ამ სურათზე მარიამი და ბაგრატი თავის უფროს ძმასთან, გიორგისთან და მამასთან ერთად არიან გადაღებული. მარიამ და ბაგრატ ბაგრატიონები საკმაოდ ახლო ნათესავები არიან ესპანეთის ახლანდელი მეფის, ხუან კარლოსისა. მათი ბებია, მარია ტერეზია ბურბონი ჰაბსბურგი, იყო ხუან კარლოსის პაპის, ესპანეთის მეფის, ალფონსო მეცამეტის და. 1947 წელს გარდაიცვალა გიორგი ალექსანდრეს ძე მუხრან ბატონი. ოჯახის უფროსი ირაკლი ბაგრატიონი გახდა. ირაკლი ბაგრატიონი დაუღალავად იღვწოდა საქართველოს თავისუფლებისათვის. იგი დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა ევროპაში. მას აფასებდნენ ევროპელი მონარქები, სამეფო ოჯახების წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, ქართველი ემიგრანტები, სპირიდონ კედია, ვიქტორ ნოზაძე, რევაზ გაბაშვილი, სვიმონ ციციშვილი, შალვა ამირეჯიბი, მიხაკო წერეთელი, გრიგოლ რობაქიძე, შალვა მაღლაკელიძე და სხვა. თავად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დევნილი მთავრობის მეთაური, სოციალისტი ნოე ჟორდანი. ირაკლი ბაგრატიონი მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე სამშობლოს ნახვაზე ოცნებობდა. თავის წერილებში, რომელიც დღეს ჩემთან ინახება, ის ხშირად ითხოვდა ხოლმე ქართველი მეცნიერების ნაშრომების გაგზავნას. თავადაც წერდა სამეცნიერო ნაშრომს საქართველოს ისტორიის შესახებ, მაგრამ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ირაკლის გარდაცვალებისთანავე ეს ნაშრომი დაიკარგა. არანაკლებ ენატრებოდა საქართველო მის მოხუც დედას, ქალბატონ ელენეს, რომელმაც თავის თბილისში მცხოვრებ ქალიშვილს, მარიამ ბაგრატიონს ქართული მიწის ჩატანას თხოვა. სვეტი ცხოვლის მღვდელმა ტაძრის წიაღიდან ამოღებული ერთი მუჭა გამომშრალი ნაკურთხი მიწა გადმოგცა, რომელიც ქალბატონმა მარიამმა დედას ჩაუტანა მადრიდში. მოხუცი ქალბატონი ამ მიწას თავისთვის ინახავდა, მაგრამ სამწუხაროდ მასზე ადრე მის ვაჟს ირაკლი ბაგრატიონს დასჭირდა საბანრეში ჩასატანებლად. 1967 წელს იგი 68 წლის ასაკში გარდაიცვალა. ქალბატონ მარიამის თხოვნით ვიახლე ახლად არჩეულ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს და ვაუწყე მას ირაკლი ბაგრატიონის გარდაცვალების შესახებ. როგორც აღმოჩნდა, საქართველოს ეკლესიის მესვეურებს მიმოწერა ქონიათ მასთან. ირაკლი ბაგრატიონ მუხრან ბატონიშვილი წერდა მათ: ჩემი გვარი ყოველთვის მორჩილი იყო ეკლესიისა. თავისი აღსაღტრების წინა დღეს, 1967 წლის 24 დეკემბერს, უწმინდესმა თავად გადაუხადა პანაშვიდი ირაკლი ბაგრატიონს. გიორგი ბაგრატიონი არაერთგზის გახდა ესპანეთის ჩემპიონი სხვადასხვა კატეგორიების ავტორბოლოში, ბევრჯერ ვერცხლის პრიზიორიც, ერთხელ ევროპის ჩემპიონობაც მოიპოვა. გიორგი ბაგრატიონს პირველი მეუღლისაგან, მარი დე ლას მერსედესისაგან, შეეძინა სამი შვილი. ქალიშვილს დედის სახელი მარია ანტუანეტა დაარქვა, უფროს ვაჟს მამის სახელი ირაკლი, მომდევნო ვაჟს დავითი. მეორე ცოლისგან
Nuria Lopesisagan, Gheorghe Mukhran Batons ჰყავს ვაჟი, Kural Ugo. Შვილები ჩვილ ასაკში მონათლა მართლმადიდებლურად, როგორც წესია. Ირაკლის ნათლია ბულგარეთის დე იურე მეფე სიმეონი. 1991 წელს აღდგა საქართველოს დამოუკიდებლობა. Იმ წელს პირველად დაიდგა სატელიტური ანტენა ჩვენს ქვეყანაში. Პირველი სატელიტური სატელეფონო ზარი საქართველოდან გიორგი მუხრან ბატონის ოჯახში გაისმა. Ამ დროს მთელი საქართველო პირდაპირ ეთერში უყურებდა, როგორ ესაუბრებოდა დამოუკიდებელი საქართველოს პრეზიდენტი ბაგრატიონ მუხრან ბატონთა დინასტიის მეთაურს. ბაგრატიონებში დიდი სიხარული გამოიწვია ამ სურპრიზმა. 1995 წლის 19 აგვისტოს ფერისვალებას შვილმა რუსეთის ქრიმა დე იურე იმპერატრიცამ ლეონიდა გიორგის ასული. შვილიშვილებმა ბაგრატიონთა მუხრანული შტოს მეთაურმა გიორგი ირაკლის ძემ, რუსეთის ტახტის მემკვიდრემ მარია ვლადიმირის ასულმა, შვილთაშვილმა რუსეთის ცესარევიჩმა გიორგი მიხელის ძემ, ბოლშევიკების მიერ სამშობლოდან იძულებით განდევნილი გიორგი ალექსანდრეს ძე ბაგრატიონ მუხრან ბატონისა და მისი მეუღლის ელენეს ნეშტები გადმოასვენეს საქართველოში. Ცოცხლად ვერ დაბრუნებულთა ძვლები მიიბარა მშობლიურმა მიწამ სვეტი ცხოვლის დიდ ტაძარში. ეს სვეტი ცხოველი ჩვენმა დიდმა სინაპრეტმა აშენეს. Იგი ჩემთვის განსაკუთრებულია. საქართველოს ერთიანობის და მართლმადიდებლობის სიმბოლოა. უფლის კვარტის დასარია. სამწუხაროდ ირაკლი ბაგრატიონის ცხედარი ჯერ კიდევ არ არის გადმოსვენებული სამშობლოში. Საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმიდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ საქართველოსა და რუსეთის სამეფო დინასტიათა შორის კავშირის გამტკიცებისა და ქართველ და რუს ერებს შორის მეგობრული ურთიერთობის გაღრმავებისათვის რუსეთის ქვრივი დე იურე იმპერატრიცა ლეონიდა გიორგის ასული დააჯილდოვა საქართველოს სამოციქულო ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის პირველი ხარისხის ორდენით. 2003 წელს საქართველოში საცხოვრებლად ჩამოვიდა გიორგი ბაგრატიონ მუხრან ბატონის ვაჟი დავითი. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მუხრან ბატონს და დავით გიორგის ძეს საქართველოს მოქალაქეობა მისცა. უბრალოდ აღუდგინა. აღდგა ისტორიული სამართლიანობა და იძულებით ემიგრანტების ოჯახმა დაბრუნება დაიწყო სამშობლოში. ორი წლის მაისში სამშობლოში საცხოვრებლად დაბრუნდა ოჯახის უფროსი გიორგი მუხრან ბატონი. იგი ადრეც არაერთხელ ყოფილა საქართველოში. მას მერე რაც ჩვენმა ქვეყანამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა, ახლა აღარსად წასვლას აღარ აპირებს. Para empezar, buenos días a todo el mundo. Პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. გულწრფელად გეტყვით, კმაყოფილი და ბედნიერი ვარ, რომ და ბოლოს ცხოვრობ ჩემი წინაპრებისა და ჩემს ქვეყანაში. ჩემი სურვილის საწინააღმდეგოდ მრავალი წლის მანძილზე ვცხოვრობდი ემიგრაციაში, თუმცა ბედნიერი ვიყავი, რადგან ცხოვრობდი ისეთ დიდებულ ქვეყანაში, როგორიც ესპანეთია. ისტორიულად სიმბოლურია, რომ ესპანეთი არის დასავლეთი სიბერია, ხოლო საქართველო აღმოსავლეთ სიბერია. მე დავიბადე რომში. დედაჩემი იყო იტალიელი გრაფინია მარია ანტუანეტა პასკუინი. იგი ჩემ და სამწუხაროდ გარდაიცვალა მშობიარობისას, როცა მე მაჩუკა სიცოცხლე. მამაჩემმა გადაწყვიტა გადასულიყო ესპანეთში, რომელიც მაშინ არ იყო ჩართული მეორე მსოფლიო ომში. ესპანეთში მივიღე განათლება, თუმცა არ უწყვეტდი კავშირს იტალიასთან, რომთან, დედაჩემის მშობლიურ ქვეყანასთან. მამის სამშობლო კი ჩემთვის იყო სასიცოცხლო მნიშვნელობისა. ესპანეთში ვისწავლე ყველაფერი, რაც ვიცი. იქ გაიზარდნენ ჩემი შვილები. იქ დაიბადა ჩემი სიყვარული სამშობლოსადმი, საქართველოსადმი. 18 წლისა ვიყავი აქტიური, ენერგიული, მოუსვენარი ახალგაზრდა. მომწონდა სპორტი. დავიწყე მოტოციკლეტებით სიარული. 2 წლის შემდეგ კი მანქანების ტარება, რაც გახდა ჩემი პროფესია, რომელსაც ვემსახურე 20-21 წელი. მანქანებით ჩემს გატაცებას ჰქონდა დადებითი შედეგი.
Aram xolod imitom ro vaketeb de saqvarel sakmes da mkonda dauvitsqari tsarmartebebi. Aramid imitomats da es gansakutrebit aghsaneshnavia rom davamqare megovruli urtiertoba espanetis mepe Juan Carlos I-tan. Radgan masas zalian uqvars qolaperi, ras dakavshirebulia zravastan. Qolapers gavaketeb imisatvis, rom adre tu guian teli chemi ojakhi sheikribos chveni tsinaprebis kveqanashi. Უკვე 12 წელი ერთ საქართველოს ვიცნობ. Სამჯერ თუ ოთხჯერ ვიმოგზაურე აქამდე საქართველოში და მინდა ვთქვა რომ ქვეყანა საგზნობლად შეიცვალა. Მჯერა, რომ ახლა საქართველომ შეიძინა ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელი რამ. Ეს არის უსაფრთხოება. Მჯერა, და ვიმედოვნებ რომ ჩვენი ქვეყანა მალე მიაღწევს სოციალური და ეკონომიკური ცხოვრების მაღალ დონეს და ჩაჯდება მსოფლიო პოლიტიკის ისეთ კონტექსტში რომლებშიც არიან ევროკავშირის ქვეყნები, შეერთებული შტატები და საქართველო არ იქნება უბრალო პატარა ქვეყანა. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ქართველის მონდომები შეუსვენებელი, სერიოზული მუშაობით აღვიდგენთ დაკარგულ დროს. Მინდა ვიყო პირველი, ვინც მისცემს ხალხს მაგალითს. Მინდა ვიმუშაო ჩემი ხელებით. Ბევრი კარგი რამ გავაკეთო ჩემი ქვეყნისათვის, ჩემს თანამემამულეებთან ერთად, ჩემს ძმებთან ერთად. Ჯერა, რომ ქართველები ყველანი ვართ ძმები. Რწმენით მივახწევთ ყველაფერს, რადგან ღვთის გარეშე შეუძლებელია ცხოვრება. Ჩვენი საყვარელი ქვეყნის, საქართველოს ათასწლოვან ისტორიაში ყველა, უბრალო ხალხი, მეფეები, მთელი ქვეყანა დაკავშირებულია ეკლესიასთან. Როგორც ვიცი და როგორც მიამბობდნენ მამა და ბებია, ეკლესიას აქვს უმნიშვნელოვანესი და უდიდესი ავტორიტეტი ჩვენს ქვეყანაში. განსაკუთრებული პიროვნებაა ჩვენი პატრიარქიც. ვფიქრობ, რომ ბაგრატიონების მოვალეობა დაეხმარონ ეკლესიას. დაიცვან ის და არ დაივიწყონ ხალხი. ქართველებმა უნდა ვიზრუნოთ ამისათვის. ესპანეთში ცხოვრებისას ქართველებთან მუდამ ჰქონდა კონტაქტები. ჩამოდიოდნენ ჩემს სანახავად და მრავალი სასიამოვნო დღე გაგვიტარებია ერთად. Arasodes damoviçqdeba chemi emotsie da tsremlebi. Rodesas televiziit shevitqo sakartvelos damouqidebulobis aghdgenis shesakhem. Es iqo chemi otsneba, pironulits da istoriulits. Nestos años ha habido también cuestiones acnedas. Im tslebshi moxta utsnauri ram. Dilis 6 saatse telefonma dareka. Shemishinda, vifikre rom ragatsa moxta. Უჩვეულოდ ადრე იყო ზარისათვის. პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია იყო. ვიგრძენი დიდი, დიდი კმაყოფილება. ბედნიერი ვიყავი, როდესაც ჩემი ბებია და პაპა გადმოვასვენეთ მცხეთაში, სვეტიცხოველში. გულითად მადლობას ვუხდი ახლანდელ პრეზიდენტს. Რომელმაც საქართველოს მოქალაქეობა მიენიჭა ჩემს ოჯახს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. La restitución a mí y a mi familia de la ciudadanía georgiana. Ahora que puedo hacerlo. Მე დიდხანს ცხოვრობდი საქართველოს ფარგლებს გარეთ. პოლიტიკური სიტუაცია, სამუშაო, ოჯახური მდგომარეობა არ მაძლევდა სხვაგვარი ცხოვრების საშუალებას. Და აქამდე საქართველოში დაბრუნების შესაძლებლობას. Მაგრამ ახლა შემიძლია ამის გაკეთება და ეს არის ჩემი მოვალეობა. ფიქრობ, ამით გავაკეთე ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ჩემს ცხოვრებაში. Როგორც ბაგრატიონმა შევასრულე ჩემი მოვალეობა. კაცმა უნდა იცხოვროს და იღვაწოს თავის სამშობლოში. არ მინდა გამიგრძელდეს სიტყვა. ფიქრობ, ბევრს ვსაუბრობ, მაგრამ როდესაც ჩემს ახალგაზრდობაზე ჩამოვარდება სიტყვა, ემოცია მიყვრს. როდესაც ვსაუბრობ ესპანეთზე, უზომოდ კმაყოფილი ვარ და როცა საქართველოზე ვლაპარაკობ, გული ძლიერად ფეთქავს. Და ეს არის ფანტასტიკური განცდა. გაცილებით ძლიერი, ვიდრე ჩემპიონატში გამარჯვება ან რბოლაში მონაწილეობა. დიდი მადლობა. ვიგულეთ თქვენს გვერდით ძვირფასო თანამემამულეებო. Campeonatos o carreras de automóviles. Muchísimas gracias. Y hasta siempre, queridos compatriotas. Ასეთია ბაგრატიონ მუხრან ბატონების იძულებითი ემიგრაციისა და დაბრუნების დასაწყისის ამბავი. Იმედია, ყველა ქართველი დაუბრუნდება სამშობლოს.